საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებულ პირთა განსახლებისა და ლტოლვილთა სამინისტროში არასამთავრობო სექტორთან შეხვედრაზე დემილთა მიმართ სახელმწიფო სტრატეგიის გეგმის განხორციელების განხილვა მოხდა. შეხვედრას ქალთა საინფორმაციო ცენტრიც დაესწრო. საუბარი იყო სამინისტროს გეგმაზე საცხოვრებელი კორპუსების მშენებლობის შესახებ, ასევე საცხოვრებელი ფართების გადანაწილების კრიტერიუმებზე. ძირითადი თემა იყო სამეთვალყურეო საბჭოს მიერ მიღებული გადაწყვეტილების გაცნობა არასამთავრობო ორგანიზაციებისთვის, გაცნობა იმ კრიტერიუმების და სამეთვალყურეო გეგმის ძირითადი მიმართულებების, რომელიც უახლოეს მომავალში საბოლოო სახეს მიიღებს. შეხვედრის დროს განხილულ იქნა სხვადასხვა საკითხები, რომელიც არსებობს მიღებული გადაადგილებული პირებისათვის. ვალერი კოპალეიშვილმა უპასუხა არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლების კითხვებს დემილებთან დაკავშირებულ საკითხებზე და სამინისტროს მომავალ პრიორიტეტებზეც გაამახვილა ყურადღება. სამოქმედო მიმართ საუბარია დემილთა ძელოდენ გასახლებაზე, ასევე დასახლებაზე და ინფორმირებულობაზე. დემილი იყოს ნაკლება დამოკიდებული, პრობლემა რა არის? დემილის მოლოდინი ენერგეტიკის სახელმწიფო მენიშველის. სახელმწიფოს აქ თავის ფუნქცია, იმაზე მეც ვერ გააკეთებს. იმაზე მეც გააკეთება მას პირდაპირ არ შეუძლია. დასახმა პირდაპირ არ შეუძლია, მას შეუძლია ირიბად გააკეთოს. დემილის მოლოდინი არის ეს, რომ სახელმწიფო ჩვენ შევინახავს, ხო? ეს მოლოდინი იყოს ადეკვატური. სახელმწიფო შეუძლია რა გააკეთოს. აი ეს პროგრამები და პროექტების სახით ის თვითკმარი გახადოს, რაღაც ბიზნესი ჩართოს, რაღაც დასაქმდეს, რაღაც კვალიფიკაცია მიცეს, რომელიც მოთხოვნადია და ფულს უხდიან იმაში და დემილი ხელფასის სახით მიიღებს. აი ამაში დაეხმაროს და შემდეგ თვითონ დემილმა უნდა უშოლოს თავის. ვალერი კოპალეიშვილმა აღნიშნა, რომ მნიშვნელოვანია არასამთავრობო ორგანიზაციების ჩართულობა დოკუმენტაციის შემუშავებასა და მწვავე საკითხების გადაწყვეტაში. ძალიან მნიშვნელოვანია არასამთავრობო სექტორის მონაწილეობა მის განხორციელებაში, ვინაიდან თემები ისეთია, საზოგადოების ჩართულობის გარეშე შეუძლებელია ამის გადაწყვეტა. და თვითონ ეს ხალხი ასე, რომელიც სხვადასხვა კუთხიდან გვეხმარებიან ჩვენ, სხვადასხვა დოკუმენტაციის შემუშავებაში, პოლიტიკის შემუშავებაში და მის განხორციელებაში. ასე რომ მათთვის მნიშვნელოვანი იყო ინფორმაციის მიღება და ჩვენთვის მნიშვნელოვანია თუ რა მოლოდინები აქვს მათ ამის ინფორმაციის აღებაში და შემდეგ სამეთვალყურეო საბჭოს გადავცემთ მათ კითხვებს და პასუხებს. სიუჟეტი მომზადა პროექტის ქალები თანასწორობის მშვიდობისა და განვითარებისათვის ფარგლებში, რომელიც ხორციელდება გაეროს ქალთა ორგანიზაციის მიერ ქალთა საინფორმაციო ცენტრთან და ფონდ ტასოსთან თანამშრომლობით, ნორვეგიის მთავრობის ხელშეწყობით.